მიიღე 10% ქეშბეკი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერკანდი. თლიფინების ქორწილი. ლაშები ჩემო სიყვარულო, აბა მითხარი. გაშალე სუფრა. გავშალე, მარა სამი ხალი ხარ სახში და მე რატო უნდა ვაწყობდე სუფრას? იმიტომ რომ შენი დის ქორწილია ონესე და არა ჩემი დისა. თან ქორწილში მე ცეკვა მევალება. უნდა გავიხსენო როგორ დავნარმარებდი სუხეშა ბილაპიში, როგორ ცეკვავდი. ყველასის უნდა ბაძახებინო, რა გოგო დაკარგა დასმაო ონესე. უნდა გადავრიო ყველა. ვაი მე, რა სეთილდის. და თლიფინებსა დახტოდა, თლიფინობელა პატადა. თლიფინობელა პატადა. მიწეზურა ონესე. არ მინდა ეს კომენტარები. ხალამაზი ვარ. ლამაზია ვარ, ისა კიდე ასაკავ ხარ, გამო. დედა! ზია! დადი და მოდი. და შენ რა მოწყობ სამში მაკალები კაცო დაგიდა და? მოდი ზია! არა, ისა კიდე ხალა და. შეულაწყო ფაც მაკენებ ლამაზია ხარო, დედა მე მეუბნება. ვინე თქო შეზე ლამაზია დალიო? დედა ლამაზე ვინა თქვა ეგა? გველმა, გველმა. მე თქვი რა იყო მზია? რატო თქვი ეგრე ჩემ გოგონზე? ოი შე ღორჯო შენა, ოი შე ვეშაპო შენა, ცელულიტი რომ მოგდგომია უკანა ნაწილში, რომ გუდავს, გუდავს შენა ვაშლის მატლის ჭია შენა. რა გიდა? რა გიდა თქვი გოგოსა გადაეთი მითხარი? ჰა, ულამაზესი გოგოს გაგანა, რა გიდა? აი მტერო, რამდენი ბოლოტი გვახვევია ხალხო თავსა, რამდენი ბოლოტი. მიუხედავად, მიუხედავად ჩემი მარინას ავადმყოფობისა, ამ ბავშვმა რამდენი პრობლემა გადაიტანა. გინდა წითელი ქარი, გინდა ჩუტყვავილა, ბატონები, წეწერ პიანობა, ახლა ტელეფონდროზი, ბავშვი ცალი საკვერცხით მაინც ფეხზე წამოდგა და მაინც მოვედით აი აქამდე, რომ ქორწილი შედგა და რა გინდა? ღორჯო, რა გინდა? რატო უგერებ ჩემ გოგოსა ცხოვრებასა და ბედნიერ წუთებსა, ჰა? იმის მაგირაცა რომ სუფრა გაშალო და დაეხმალო აქა ჩემისა. გაგიანდ ზიანუ გატრაგეთ საქმერა შეიძლება რა. ხო, ულამაზესი, ულამაზესი არა მოგახსენე, მაგრამ ისე მარინა დაო. ჰა. ისე მაგარი სპორტული ტანი კი გაქვს. ნავაჯიშები ვარ. ვანა, იმენა რაგბის ბურთს გიგავს ტანი. დედა, უფორმო და დაუფორმო. პირველ ღამესა ხო, ვაიბე. პირველ ღამესა, სატოზე რო დაეცემი, სად გადავარდები კაცის ფილმა არის ის მარინა. შენ მალია ვიღაცა ხელწამოს აკრავი ქალი ხარ აგონია. ეს ისეთი ქალი იყო, რომ ყველასთვის მის აბაძი და სანატრელი იყო. ის კი არა შვილო, შენ კარგად გემახსოვნება, ტრიკოტაჟის ქარხანაში რომ მუშაობდი და პერერივზე მუშები რომ კატლეტის საჭმელად ჩადიოდნენ, მოდიოდნენ და მეხვეწებოდნენ, რომ გეხვეწებიო. შენი შვილიო, კატლეტთან გარლინათ მოგვეციო, გარლინათაო. მაგას იძახრენ, ამა ხვეწნა იყო კაცებისა. ოღონდაცაო, შენი მარინა მოგვეციო და ოჯახებს დავანგრებთო, მაგრამ არ ამტერო. სხვის უბედურებაზე ჩემ ბედნიერება არ ამისწია. დამპალო შენა, ღორჯო, გველო, ბაყაყო, ბაყაყო, დინოზავრო, დინოზავრო. და მარინა დინოზავრო. იცი მზია ჩემი ტანის აქშურს შენა, დაყენებული ტანისა. დამანე, წამოდი, წამოდი. ხარ ვერ წევი, ვერ ხედა. ადექი წამოდი, ხაჭაპურები მაგ დასაცხობი, წამოდი, მიმეწვა. წამოდი. აღარ გამიგო თქმელი ხმა. ვაიმე, ვაიმე მარინა დაო. ისე იცი რა გამახსენდა ეხლა? ჩემი ქორწილი გამახსენდა ქალო, მე ჯერ რომ გადმოფრინდა სასეკავად რომ გამომიწია და მე საპირდაპირ აეს რომ შევფარფატდი ქალო, თენი ქორწილი კითხულობდა ვინ არისო, საიდან მოვიდაო, ადამიანი არ არისო, ზეციერი არისო ქალო, გაგნებულები იყვნენ. რა დამავიწყებს მაგ დღეს მე? მაგის მერე დაიწყო ჩემმა ძმამ სხვა და გამოწდა. აიმე, ლოთი გახდა შენს გამო. აუ ჩემი ბეჭედი სად არის? სასოსრა უნდა ვაჩუქო. мама ჩემის ბაბუის ბეჭედი სად არის? სად არის? სად არის ბეჭედი? სად არის? სად არის? კი ა დაგეკალგა ამ პიდაპი მე ავიღე რომ იცოდე. იმიტომ ეგ არის ონისეს კუთუნილება. არა ბიჭოს ეხლა. ზია! ა მზია თორე ხა? ხები არ მომაკონდი ზოგი ზია, მაგრამ. მოდი დედა. რა? სასოცრებეჭედი უნდა ვაჩქვა ის ბეჭედი. წამართვა და აღარ მაძლევს დედა. ვინ წაგაჩვა? გველმა.
Don't you see your ego? No, no. We don't talk. You go to the table. Say it, baby. I'm too tired. My dear, shut up. Never be a man. Shut up. That's how you should be. I don't like being nervous. You go to eat. I'm tired. But then I'm going to go to eat. I'm tired. But it's right. I'm a small. Then it's. We are I'm going to get a little bit of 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 a little bit Now to look, she got more bunzulas as a Musukana Tahi. Then after Damaka, we put a mokola. She was so his smoke. That's not it. Magena Sakamoga, Hotisa, Makana, she to the Shena. Dight Island and Barucia, Hoyti, Gwelef, Rodas de Veneza, Huchiro de Ben, I agree, Chakapu, Shetabakuchi. No, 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 Many a picture of it is a diamond, a shillow that suddenly the gout is a robot. Chemi princesa sadari mon hulu ravana khali gadavmalet gadavmalet cheni princesa talebi da khuche moitsede talebi da khuche da khuche triandi talebi da khujo manida 1 2 da 3 moitriandi age princesa vai me chemi na mona lisa mona lisa mona lisa Salve una chamoule, what do you want? I'm still a man in the shade of a little bit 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 I bear a sort of cause. I succeed on every amount of the same. That's what I was about to say. To that, you can never get a girl of so whatever I did. I did not show my own. I'm going to go to the house. I am James Ulamazes, Sonargi Stebat. Minderam James Kabilem, James Pilamuk, and Bedni Ereba Minderogis, or what Ravici. Thanks, I'm interested. S. Chemi Padala Guritebi, Sadapirben, Bedni Eribudis Ashenebasa. I'm Sachin Davish, I'm not Bedni Eribude Medesasom. I'm Sachi, we are first of all, I shall never share Namadena. Let's go, let's go. Why, man? What can you say? Yeah, what is that? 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 What is that?
მზია რომ კიდე ვერ გავიკე შენი გოგოს გაბედნიერებით აკიდე რომ მე გამაუბედო რომ მზია რა ცადა გვაქვს საქმე რატო იძახს ეგეთ სიტყვებსა რაში არის საქმე ასკი რატო ვიძახი გოგო შეხედი ამასა რატო უნდა იცხოვრო ამ სახლში ერთი შენ ხორჯო ქალიშვილსა და იმანასა რატო ვიძახი ჯეთი ჩემ შვილსა ხორჯოსა და დიახაცა ეგრეთ არის გადაწყვეტილი ეს ამბავი ძალიანაც გიდა რომ ჩემი ოთახა ნახევრიანი სასახლე შენ ხელში აღმოჩნდეს და შენ გადაიფარო მაგრამ ვერ მოგართვით მაგიტყوان მიმუშავია ტრიკოტაჟის ფაბრიკაში რომ შენი 32 კვადრატი შენ ხელში გაჩდეს ვერა აბა მაშინ და ისეთი დრო იყო შვილო თანა ისეთი დრო იყო რომ თუ შვილი არა ყავდა სახსა კი არა ჩუქდიდნენ ამიტომ დედა მოუკვდეს ამასა ექვთვიანი გავაჩინე ჩემი მარინა ჭიჭები ნადრევად დავაწყებინე დედა მოუკვდეს ამასა მე არ დაგაღდი ამ სახლში არაფერი არ მეკუთო ნიცემ მე და ჩემს გმარსა 10 კვადრატი ამ კონკრეტული სასახლიდან ეკუთვნის ჩემ მარინასა ეს სოლო სამასა დედაბა 10 კვადრატი ეკუთვნის ჩემ ონისესა 10 მე და მე 2 კვადრატი მეკუთო ნიცემ მარტო ანა ორი კვადრატი იქა კომპლექტები და წინილები მინდა რომ იქა გავაკეთო რა კარგი მაგანებით რაღაცა ხო და იქ შევაწყო შენ ჩემ ფეხები ეგე გიტირე თვადები მე ონისედა აი მოვიდა სიძის მანქანა მე და წავიდე ხო წავიდე მოვიდა წავიდა ადი კარგი წამოვიდე ხასიათზე მოვიდა ჩემი ნიჭი გამოვიდო იქა აბა შენ შულო აბა კრედიტი ბედნიერათა ფეხბედნიერათა გელოთ გავადები ხლა ეს არც ხაჭეკური მაგ გამოსაცხობი მოვიდა ხარო აი აბა გინდა თუ შეგო მეტიზე ფაინსი ახლა მე და ხაჭეკური გამოიწადე აი სოსო შენ ჩემთან ერთად ხო დაჯდები ნეფედე და ფრის მანქანაში? არა ბუდუშული იყო, მეფედე მანქანაში შენ ჩარჯიკი და მე ჩემი ბევეთ უკან გამოგეკიდები. იმენა უკან უნდა ვზიო, არავინ არ უნდა ჩავაყენო. იმენა ბევეთი მოვიდა, ჩავედა. დვარს რო დავიწერთ, მე ხო მივალთ ერთად სახში. იმენა დუშეს მე შენ სამები ყავა. იმენა სუ ბღული თმული ჩემი ბევეთი. აი და მოკენე მოდა და აი ბღული თუნა გატარო მაგრამ მაგარი მიიღე 10% ქეშბეკი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერ კანდიდატი